Strasbourgში არანაირი კონსულტაციები აღარ შედგება ვენეციის კომისიის მონაწილეობით ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის. Tamar Korzaia, Republikuri Partiis politikuri mdivania, chveni gadsemis pirveli stumari am temaze. Mogesalmebit, didi madloba rom khar chventan studiashi. Mogesalmebit. Kalboton Tamar, ra gagzelebas elodebit am protsesis. Nu, shegvizlia davasknat, rom protsesis es etapi, khelisuflebese da opozitsiis konsultatsiebi dasrulebulia da aranairi resursi am shemtkhovashi ar chans, qolo shemtkhovashi am etapze. Gagzeleba ra sheizleba igos. Მოგესალმებით, მიმესალმებით თქვენს მაყურებელს. Გაგრძელება არის ლოგიკური. Რესპუბლიკური პარტია ამ პროცესის, ანუ საკონსტიტუციო ცვლილებების პროცესის დაწყებისთანავე, როგორც კი გამოჩნდა ხელისუფლების დამოკიდებულება და ხედვა თუ როგორი კონსტიტუციური ცვლილებები უნდა იქნას მიღებული, სულ ერთ საკითხს უსვამდით ხაზს, ეს იყო, რომ ქართული ოცნება ცდილობს ძალაუფლების მიტაცებას და ეხლა მისი ამ მიტაცების დასკვნით ეტაპი აქვს სექტემბერში, იმიტომ რომ ცალსახად და თლად ყველაფერი გააკეთა ქართულმა ოცნებამ იმისათვის, რომ ეს შეთანხმება ოპოზიციურ პარტიებთან არ მომხდარიყო. ხო, ოპოზიციურ პარტიებს როცა ვლაპარაკობთ, 48%-ის მქონე ქართული ოცნება არის ერთ მხარეს და დანარჩენი საქართველოს მოსახლეობის გაკეთებული არჩევანი პოლიტიკური პარტიების მსახით არიან მეორე მხარეს. გარდა ამისა, ქართულმა ოცნებამ სრულად უპასუხისგებლოდ, სრული უგულმლებელყოფით იყო გადაწყვეტილება და უთხრა ვენეციის კომისიას, რომ მისი შუამდგომლობა მას არ სჭირდებოდა ამ პროცესში. მან აბსოლუტური უპასუხისგებლო გადაწყვეტილება, აბსოლუტურად უპასუხისგებლობა გადაწყვეტილება მიიღო საერთაშორისო პარტნიორ ორგანიზაციებთან მიმართებაშიც, ევროპულ სტრუქტურებთან მიმართებაშიც, რითიც ის დაადგა ქვეყნის იზოლაციონიზმის გზას. ანუ ის აკეთებს იმას, რაც სიამოვნებს რუსეთს, ის აკეთებს იმას, რაც უნდა რუსულ პოლიტიკას საქართველოში, იმიტომ რომ დღეს ჩვენ წავიკითხეთ და გავიგეთ ძალზე მძიმე შეფასება ევროპელი პარტნიორების. როდესაც ევროპული სტრუქტურებიდან გვეუბნებიან, რომ თქვენ არაფრით არ ხართ მეზობელ ქვეყნებზე უარესი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ჩვენი ხელისუფლება გვაკარგვინებს კავკასიაში იმ სტატუს, რაც ჰქონდა, რომ საქართველო იყო ევროპული ღირებულებების ქვეყანა და არის, მაგრამ ეს არ გამოუვა. სწორედ ეს პათოსი იყო დღეს რესპუბლიკელი რესპუბლიკური პარტიის განცხადებაში, სადაც ჩვენ გაუსვით ხაზი იმას, რომ ტოტალიტარიზმისკენ მიმავალ უპერსპექტივო გზას ადგება ხელისუფლება, იმიტომ რომ ჩვენი მოქალაქეები და საერთოდ ამ ქვეყანაში მცხოვრები ადამიანები არ დაუშვებენ ქვეყნის რეგრესით სვლას. ამაზე მე კიდევ ვკითხავთ, უბრალოდ მაინტერესებს ოპოზიციას რა პასუხისგებლობა ჰქონდა ამ მოლაპარაკებებში. ნახეთ, ტომას მარკეტი, ვენეციის კომისიის წარმომადგენელი, ამბობს: არ ამგონია, რომ მხოლოდ ერთი მხარე შეგვიძლია დამნაშავედ გამოვიყვანოთ. ეს უბრალოდ დიპლომატიური განცხადებაა თქვენი აზრით, თუ აქ დევს სერიოზული შინაარსი, რაც ოპოზიციის პასუხისგებლობასაც უსვამს ხაზს? რა თქმა უნდა, პირველ რიგში ვფიქრობ, რომ ეს არის დიპლომატიური განცხადება, მაგრამ რაც შეეხება ოპოზიციის პასუხისგებლობას, რატო არ ვიღებთ ოპოზიცია პასუხისგებლობას საკუთარ თავზე? იმიტომ რომ როდესაც ქართულმა ოცნებამ ეს ბოლო დასკვნითი შეხვედრა მოაწყო ოპოზიციასთან, მან ძალიან ვერ ვიტყვი, რომ არიციან და არაკვალიფიციურები არიან ამ ნაწილში, მაგრამ მათ სპეციალურად დასვეს საკითხეს, რა არის ის პრინციპული საკითხები, რომელთა არ გათვალისწინების შემთხვევაში თქვენ საერთოდ არ დაუჭერთ კონსტიტუციას ხარს და რა არის ის პრინციპული საკითხები, რომელთა გათვალისწინების შემთხვევაში დაუჭერთ ხარს. საკითხის ასე დასმა ისეთ ვითარებაში, როდესაც მთელი ოპოზიციური სპექტრი მაპარაკობს მხოლოდ საარჩევნო სისტემაზე, ეს არის არაკომპეტენტური, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ ეს იყო არაკომპეტენტური განცხადება. ეს იყო გამიზნული განცხადება იმისათვის, რომ ხელისუფლებას ოპოზიციისთვის გადაებრალებინა, თუმცა ამას ვერ მოახერხებს, იმიტომ რომ საქართველოში მცხოვრები ყველა ადამიანი მიხვდება, რატომ აკეთებს ასეთ ზოგად განცხადებას ქართული ოცნება შეხვედრისას, მაშინ როდესაც არაერთი განცხადება, არაერთი პარტიის მიერ ხელმოწერილი გავრცელდა, სადაც ცალსახად უმნიშვნელოვანეს ერთ საკითხს საუბრობდით. ახლა თუ ხელისუფლებას აინტერესებდა რა პრინციპული საკითხები იყო არ დარჩენილა პოლიტიკური პარტია საქართველოში, რომელმაც საკონსტიტუციო ცვლილებების შემუშავებელ კომისიას საკუთარი მოსაზრებები ყველა საკითხთან დაკავშირებით არ გაუგზავნეთ. მაგალითად, ჩვენ თვითმართველობის რეფორმასთან დაკავშირებით გაუგზავნეთ, რაზეც საერთოდ რეაგირება არ მოუხდენია და უამრავი საკითხი. ადამიანის უფლებების თავი გააფუჭა ბოლოს და ბოლოს დღევანდელმა ხელისუფლებამ და ამაზეც კი არაფერს არ ვამბობდით. ერთ საკითხს
იქნება საუბრები. ამ ფონზე ოპოზიციის დადანაშაულება უბრალოდ ეს არის უტიპრობა, რომელსაც ახლა ხელისუფლება აკეთებს. საკუთარი განცხადება. თქვენ ამბობთ, რომ ეს ყველაფერი ხელისუფლება შემოუტრიალდება მძიმედ, მაგრამ მოდით მეორე კუთხიდანაც შევხედოთ. პოლიტიკური პრაგმატიზმის თვალსაზრისით აღმოჩნდა თუ არა ასევე ძალიან მძიმე მდგომარეობაში ოპოზიციას. ოპოზიცია, რომელიც ამბობს, რომ მაჟორიტარული სისტემა, ეს შერეული სისტემა უზრუნველყოფს, რომ ხელისუფლება დარჩეს 2020 წლის შემდეგაც ძალაუფლების სათავეში. ასეთ შემთხვევაში რა ბერკეტები რჩება ოპოზიციას იმისთვის, რომ 2020 წელს შეცვალოს ხელისუფლება? ოპოზიციას რჩება ერთადერთი ბერკეტი, კანონიერი გზებით იმუშაოს ამომრჩეველთან და საქართველოს მოქალაქეებთან და დაანახოს და პრინციპში ამას თვითონ ქართული ოცნებაც ბრწყინვალედ აკეთებს, თუ როგორი მონსტრი ხდება დღეს ქართული ოცნება პოლიტიკაში. ის აჭარბებს საკუთარი თავხედური გადაწყვეტილებების ყველა მის წინამორბედს, იმიტომ რომ არც ერთ პარლამენტს კონსტიტუციური ცვლილებები ერთპარტიულად არ მიუღია. ამას აკეთებს მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნება და ყოფნის თავხედობა, რომ ოპოზიციას დააბრალოს საკუთარ პასუხისგებლობას მიკუთვნებული საკითხები. ეხლა რაც შეეხება, ჩვენ არ ვსაუბრობთ იმაზე, მხოლოდ რომ მთლიანობაში ხელისუფლება, ჩვენ კონკრეტული რაც საკითხი დავაყენეთ ასევე ჩვენს განცხადებაში, რომელზეც ვსაუბრობთ, რომ მაჟორიტარულ სისტემაზე ჩვენ კი არ გვითხო დაგვიწყეს რესპუბლიკური პარტია ყოველთვის პროპორციული სისტემის მომხრე იყო თავისი, რა თქმა უნდა, დეტალებით, მაგრამ მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ირაკლი კობახიძე, რომელიც ხელმძღვანელობდა საკონსტიტუციო ცვლილებების კომისიას, მისი ინიციატივა იყო მან თქვა, რომ წავა თანამდებობიდან, თუ პროპორციულ სისტემაზე ეს ქვეყანა არ გადავა და მერე აღმოჩნდა, რომ იხუმრა. რამდენჯერ შევახსენოთ უნდა ეს ქართულ ოცნებას ჩვენ და მან ვერ განახორციელა საკუთარი დაპირება და ეხლა ოპოზიციას უნდა გადააბრალოს ის, რომ ქვეყანა ჩიხში შევიდა. ოპოზიციას უნდა და გადააბრალოს ის, რომ ევროპულმა სტრუქტურებმა ასეთი მძიმე შეფასებები გააკეთეს ჩვენი ქვეყნის მიმართ და როგორ შეიძლება მას პერსონალურად ეპატიოს ასეთი უპასუხისმგებლობა, როდესაც დაპირდა მთელს ქვეყანას, რომ პროპორციულ სისტემა მის ამომრჩეველს, იმ თითოეულ ადამიანს, რომელმაც ხმა მისცა, ისინიც მოატყუა, ისინი არ იმსახურებენ ასეთ ცრუ ხელისუფლებას და უმნიშვნელოვანესი აქ არის ის, რომ მან ამის გამო პერსონალურად უნდა აგოს პასუხი. მარტო ამის გამო არა, იმის გამო, რომ საქართველო დღეს ასეთ მძიმე საერთაშორისო შეფასებას იმსახურებს, რაც პირდაპირ რუსული ინტერესების, რუსეთის პოლიტიკური ინტერესების გატარების ტოლფასია. ქალბატონ თამარ, მოდით აი წარმოვიდგინოთ ასეთ სურა. ერთი მხრივ ალბათ უკვე ყველასთვის ნათელია, რომ სწორედ ამ ფორმით დამტკიცდება კონსტიტუციის ეს პროექტი, როგორც წინა ორი მოსმენის დროს, იქ არ შევა რაიმე სერიოზული ცვლილებები, მაგრამ შემდეგ წარმოვიდგინოთ პოლიტიკური პროცესი. საპარლამენტო არჩევნებამდე არის დარჩენილი 3 წელი. ოპოზიცია ამბობთ თქვენ, მაგრამ ეს არ არის რაღაც ერთიანი, ის თემატურად გაერთიანდა პროპორციულ სისტემასთან დაკავშირებით, მაგრამ ამ 3 წლის განმავლობაში რატომ უნდა გაუჭირდეს ხელისუფლებას, რომ დაგსაქსოს ეს ოპოზიცია იმგვარად, რომ 2020 წელს დარჩეს ხელისუფლებაში კვლავ თავად ქართული ოცნება? მე არ ვიცი ქართულ ოცნებას რა მიზნები აქვს და როგორ ფიქრობს ოპოზიციასთან თანამშრომლობას, მაგრამ თუ გადავხედავთ მის გადაწყვეტილებებს, როგორ მუშაობს, ის დაგსაქსოს კი არა, იმასაც ახერხებს, რომ ბურჯანაძის, ისა რა ქვია, პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლები, რესპუბლიკელები, თავისუფალი დემოკრატები დავცხდეთ და ერთ თემაზე შევთანხმდეთ. ანუ იმდენ შეცდომას უშვებს და ისე თავხედობს უпростоრად, რომ ის ახერხებს, რომ აი ეს აბსოლუტურად სხვადასხვა პლატფორმის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც საერთოდ არ ვაპირებთ ცხოვრებაში ერთმანეთთან თანამშრომლობას, დავსხედით და ვთქვით, რომ პროპორციული სისტემაა მთავარი. ამიტომ როგორ მოიქცევა ქართული ოცნება, იმის მიხედვით იმოქმედებენ ალბათ ოპოზიციური პარტიები, მაგრამ რესპუბლიკურ პარტიას აქვს თავისი მკაფიო ხედვა მომავლის და ეს ხედვა გადის ევროპაზე, ეს ხედვა გადის ნატოზე, ეს გადის თითოეული ადამიანის კეთილდღეობაზე ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ ძლიერი თვითმართველობიდან იწყება სახელმწიფო შენებობა, რაც დაასამარა ქართულმა ოცნებამ თავისი ბოლო ცვლილებებით. თავისუფალი არჩევანიდან იწყება ქვეყნის განვითარება, რასაც ასევე ანადგურებს ქართული ოცნება, იმიტომ რომ საარჩევნო კოდექსში შეტანილი ცვლილებებით მას უკვე პრაქტიკულად განაღდებული აქვს არჩევნებში მოგება, იმიტომ რომ ისე არის კომისიები დაკომპლექტებული და ისე შევიდა მათ საარჩევნო კომისიებში მის უფლებამოსილებებში ცვლილებები, რომ პრაქტიკულად ობიექტური დაკვირვებაც კი ამას ვერაფერს ვერ უშველის, რადგან ქართულმა ოცნებამ წაიმძღო არა წინ არჩევნების წინ საკუთარი ასე იგი თავისი პოზიციების სასარგებლო ცვლილებების, საკანონმდებლო ცვლილებების სახით. აქედან გამომდინარე,
ქართული ოცნება თვითონ დაუშვებს ისეთი ტიპის შეცდომებს და გვაქვს სამწუხაროდ არც ერთმა ხელისუფლებამ არ გაითვალისწინა მისი წინამორბედი შეცდომები. მას უკვე შეცდომაა, რასაც აკეთებს, ფატალური შეცდომაა მისთვის და სამწუხაროდ შემაფერხებელია ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის. ამიტომ ამ ფონზე ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ხელისუფლება მაინც განწირულია. რესპუბლიკური პარტია, თამარ კორძაია იყო ჩვენი სტუმარი. მადლობთ გადაცემაში.